თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის შენობა რეაბილიტაციამდე და რეაბილიტაციის შემდეგ ოპერისა და ბალეტის თეატრში დაცული საარქივო ფოტომასალა და ფოტოგრაფების ბესო გულაშვილის, გიორგი კაკულიასა და ნინო ალავიძის ნამუშევრები მხოლოდ ერთი დღით გამოიფინება. ფოტოგამოფენას ჯანსუღ კახეთის სახელობის თბილისის მუსიკალური ცენტრი მასპინძლობს. გამოფენა დღეს საღამოს 5 საათზე გაიხსნება. Არის წარმოდგენილი უშუალოდ პროცესი გრევის შემდეგ შენების გალესვის მოხატვის და ასე შემდეგ და შემდეგ ის შედეგი რომელიც დღეს არის თეატრში არის დეტალები რომელიც მაგალითად ცისფერ დარბაზში ჩამოდიოდა წყალი იყო დაზიანებული მხატრობა რომელიც დღეს აღდგენილია